BBC-ს ვუჩივლებ იმის გამო, რომ მომაწერეს სიტყვები, რომლებიც ფაქტობრივად არასდროს მithქვამს. ფიქრობ, მათ ხელოვნური ინტელექტი ან მსგავსი ტექნოლოგია გამოიყენეს. ამიტომ სარჩელს შევიტანთ. ბევრი მეკითხებოდა, როდის გავაკეთებდი ამას. ამის დაჯერება მედიასაც კი უჭირს. BBC-მ მომაწერა საშინელი ფრაზები, რომლებიც 6 იანვართან იყო დაკავშირებული და რომელიც არასდროს მithქვამს. მათ არ გააჟღერეს ის მშვენიერი სიტყვები, რაც თქვი. დიახ, სიტყვები პატრიოტიზმზე და იმ კარგ თემებზე, რაზეც ვისაუბრე. პირიქით, მათ მომაწერეს საშინელი სიტყვები, რეალურად გამოიყენეს ის, რაც არასდროს მithქვამს. საბოლოოდ BBC გამოიჭირეს, რადგან ფიქრობ, იქ ვიღაცამ თქვა, ეს იმდენად ცუდია, რომ აუცილებლად უნდა გავრცელდეს. ეს ყალბი ამბებია. ამიტომ ჩვენ საბოლოოდ შევიტანთ სარჩელს. ალბათ დღეს შუადღეს ან ხვალ დილით. მადლობა ყველას. გამოიწერე და გაიგე ამბები ლიბერალური ცენზურის გარეშე.